და კვლავ საქართველოს პოლიტიკაში ქალთა როლის გაზრდაზე დღეს რესპუბლიკური პარტიის კონფერენციაზე იმსჯელეს შეხვედრაზე პოლიტიკაში გენდერული ბალანსის დაცვის ხერხები განიხილეს. კონფერენციას გენდერული დემოკრატია სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსული ქალებიც ესწრებოდნენ. შეხვედრაზე საერთაშორისო ექსპერტების დასკვნები მოისმინეს რესპუბლიკური პარტიის კონფერენციას პარლამენტის თავმჯდომარე დაესწრო. Საჭიროა გარკვეული ზომების მიღება, შესაძლოა საკანონმდებლო დონეზე, მაგრამ აქვე აღნიშნა, ეს უნდა იყოს დროებითი ზომები. დროებითი ზომები, რომელიც მისცემს საშუალებას ჩვენ საზოგადოებას დაინახოს სიკეთე და სარგებელი იმ პროცესიდან, როდესაც მეტი ქალი იქნება ჩართული საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში. პარტია არის მთავარი ასპარეზი, როდესაც ქალი შედის პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, და უამრავი ქალი, ბევრი ქალი, კვალიფიციური, ძალიან ძლიერი აქტივი, რომელიც პარტიაში არის, ხელი უნდა შევიწყოთ მათ წარმოჩენას, და თუ პარტიაში 30%-ზე მეტი აქტიური ქალია, შესაბამისი ადეკვატური რაოდენობა უნდა იყოს წარმოდგენილი საარჩევნო სიებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენციაა. კარგია, რომ რესპუბლიკელებმა ქალები აქ მთელი ქვეყნიდან ჩამოიყვანეს. ვისაუბრებთ იმ თემებზე და პრობლემებზე, რაც ქალებთან მიმართებაში არსებობს. დღევანდელ ქართულ პოლიტიკაში ყავს ქალები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ქალთა როლი პოლიტიკაში გაიზარდოს.